დიდი გავაგზავნოთ. მოდი თქო არ გავაგზავნოთ. მე ძალიან ეს ბოლო პერიოდი განსაკუთრებით ეს ეთყობა ანასტასიას გავლენა. მოგვაქცია მოდი სამყაროში და ამ იძულებული ვარ მეც, იმიტომ რომ გარკვეულ ტრენდებში ვამახვილებ ყურადღებას ამ ბოლო პერიოდში. ეს არის გარკვეული რეკომენდაციებია ესა. ამ შემდეგი გარკვეული რეკომენდაციები მამაკაცებისათვის ამ სეზონისათვის, ანუ გაზაფხულის სეზონისათვის. რამდენად მნიშვნელოვანი წყაროა, ახლა ვერ გეტყვით, მაგრამ გარკვეულწილად უბრალოდ მომეწონა ერთი ფაქტი, რომ აქცენტი კეთდება ისევ და ისევ ჯინსებზე. ეს არის ძალიან მარტივი რეკომენდაცია ყოველთვის, მე მგონი პრაქტიკული რეკომენდაცია. ნებისმიერ მამაკაცს უხდება ჯინსები. ასევე შეგვიძლია შემდეგ ფოტოზე გადავიდეთ. აი stripes, ეგრეთ წოდებული ზოლიანი შარულები. ეს ქალის მოდაშიც აქტუალურია წელს. ჩვენ ხო ძალიან უახლოვდებით ერთმანეთს. აი ეს ჯინსებზე უკვე გითხარით, დენიმი, ესეთი კლასიკური, ვიწრო, თეთრი ბოტასები, ანუ სპორტული ფეხსაცმელები, ეს ერთ-ერთი ტრენდია, ხა არ ვიცი რამდენად პრაქტიკულია ეს ყველაფერი, ხო? ორი რაღაც არ მომაც, თეთრი სპორტული ფეხსაცმელები და თეთრი მანქანები. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში ესა. აი ესეთი სპორტული ტიპის გარკვეულწილად სპორტული და ამავე დროს ელეგანტური ტანსაცმელი. ეს უფრო კალათბურთის მაისურის ელემენტებია. კოსტუმები ბრუნდება სხვადასხვა ჭრილში, სხვადასხვა ფერებში, ესეთი რბილი ფერები. მოკლედ მეგობრებო, თუ გაინტერესებთ გარკვეული ინფორმაცია ამის შესახებ და გაქვთ კიდევაც ინფორმაცია იმის შესახებ, თუ რა უნდა ჩავიცვათ გაზაფხულზე, მამაკაცებს ყოველთვის გვიჭირთ, თქვენს გარეშე ვერ ვაკეთებთ ხოლმე. მე ვიცი, რომ შინდისფერი, ანუ ღვინის, მუქი ღვინისფერია წლევანდელი ტრენდი, როგორც ქალებს, კი, როგორც ქალებს, ასე მამაკაცებისთვის და მამაკაცებისთვის განსაკუთრებით კარგი გამოსავალი, იმიტომ რომ არც შავ და მუქ ფერში იქნება გამოწყობილი და თან ესეთი პრეტენზიულიც არ არის. როგორც სურათზე ცისფერი კოსტიუმი იყო, ასე რომ ფერადი ყოველთვის კარგია, ანუ უნდა გამოვიდეთ ნელ-ნელა შავი სპასია დღეს, მაგრამ ყოველ შემთხვევაში რა ვიცი, მუქი წითელია შენი პერანგი. ფერები უნდა დამიკონკრეტოთ, იმიტომ რომ გარკვეული პრობლემები მაქვს ამასთან დაკავშირებით. მგონი არა მარტო შენ, სერგი, ეს მამაკაცებს საერთოდ გვაქვს. კაცების საერთო ნიშანი მგონია. მეგობრებო, თუ გაქვთ საინტერესო ინფორმაცია იმის შესახებ, რა უნდა ჩავიცვათ ან რეკომენდაციები, დაგვიკავშირეთ. ტელეფონის ნომერია 2-4-30. ინტერნეტში კომუნიკატორი G არის ჩვენი ძირითადი პლატფორმა, ასე რომ თქვენი რეკომენდაციები, განსაკუთრებით კალბატონების რეკომენდაციები მნიშვნელოვანი იქნება მამაკაცებისთვის. აი, ესეც ვამბობდი, მარსალა ესე დაარქვეს მოდის სპეციალისტებმა ამ ფერს, რომელიც 2015 წლის ფერად არის აღიარებული. ეს მარცხნივ რაც არის? კი, აი ეს შინდის ფერი, აი ეს ფერი, აი ეს კონკრეტული მურაბის კაფისფერი. ესე იგი მაღაზიაში რო შევალთ, უნდა უთხრათ მურაბის კაფისფერი. მარსალა. რაღაცა გვინდა. აუბლის მურაბის კაფისფერი. იბათო. კარგი.